ქართული კინოკომედიის კლასიკა ფეოლა რეჟისორმა ბადურ წულაძემ გოგი ჩარკვიანისა და რეზო გაბრიაძის სცენარით გადაიღო. სახალისო სცენებით და იუმორით ნათქვამი ფრაზებით სავსე ფილმი მაყურებელმა ეკრანზე გამოჩენისთანავე შეიყვარა და დღემდე ერთ-ერთი საყვარელი ფილმის სტატუსი არ დაუკარგავს. ცოტა ხნის წინ ფილმმა ახალი სიცოცხლე შეიძინა და ის იტალიის ქალაქ ნეაპოლში ცნობილი იტალიელი სპორტული ჟურნალისტებისა და ტელეწამყვანების მიერ იტალიურად აჟღერდა. ბადურ წულაძის კინოკლასიკის იტალიური ვერსიის ჩვენება კი 9 მაისს ნეაპოლის კინოთეატრ მოდერნის სიმაში გამართება. ამ ყველაფრის შესახებ კი ახლა იტალიიდან გვერდება იტალიაში მოღვაწე ქართველი ჟურნალისტი ნინა მამუკაძე სორდინი, რომელიც პროექტის იდეის ავტორი გახლავთ და უკვე პირდაპირ ეთერში ხაზია. ნინა, დილამშვიდობის თუ გესმით ჩემთან. დილამშვიდობის, გამარჯობა. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს სტუდენტებს და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა ნინა ჩართვისთვის და ძალიან დიდი მადლობა ასევე ამ არაჩვეულებრივი იდეისთვის და ამ ყველაფრის ხორცშესხმისთვის და ჩვენ სწორედ ახლა ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ. პირველ რიგში ძალიან საინტერესოა და გვითხარით ეს არაჩვეულებრივი იდეა რატომ გაგიჩნდათ და რა იყო მთავარი მიზეზი? მთავარი მიზეზი ალბათ გასაგებია, ბოლო პერიოდში ძალიან არის საქართველოს მიმართ ქართული ფეხბურთის, ქართველი ფეხბურთელების და აი აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ხვიჩაკვარაცხელია ნეაპოლში გადმოსვლის შემდეგ. ძალიან არის გაზრდილი ამის პარალელურად ინტერესი ყველაფერი ქართულის მიმართ. და მე ამ ყველაფერში ვიყავი ჩართული, იმიტომ რომ აქტიურად ვაშუქებდი ნეაპოლის თამაშებს, ვესწრებოდი როგორც აკრედიტირებული ჟურნალისტი არამხოლოდ მარადონას სტადიონზე მათ თამაშებს, არამედ სხვა ქალაქებშიც და იმდენად დიდი ტალღა იყო ამ ინტერესის, რომ რაღაცა უნდა გამეკეთებინა. ზოგადად ძალიან აქტიური ვარ და ვიფიქრე, რომ მხოლოდ ფეხბურთით არ უნდა შემოფარგლულიყავით ამ შემთხვევაში და აი ეს რაღაცა ისეთი უნდა გამეკეთებინა, რაც სპორტს და კულტურას გაერთიანებდა და ეს არის ჩვენი საკულტო ფილმი ფეოლა. იმდენად როდესაც იდეა წამოვიდა, რომ ფეოლა გახმოვანებულიყო იტალიურ ენაზე, ცოტა შიშის მომენტიც იყო, იმიტომ რომ ქართველების უსაყვარლესი ფილმია და ძალიან არ არის მარტივი შეინარჩუნო ის ხასიათი, რაც ქართულ ორიგინალ ვერსიაში დევს. მაგრამ აი თვითონ მუშაობის პროცესში მივხვდი, მუშაობის პროცესი ძალიან რთული აღმოჩნდა, მაგრამ შედეგად ღირს, ფილმი უკვე დასრულებულია და უკვე ერთი სული მაქვს, როდის იქნება პრეზენტაცია სიმართლე გითხრა, ძალიან მაინტერესებს. აი იმას ვამბობდი, რომ მუშაობის პროცესში ცხადი გახდა, რომ ეს იყო სწორი გადაწყვეტილება. ნინო, თარგმანი არ იქნებოდა მარტივი ზოგადად, ხო? ქართული სპეციფიური ენა, სპეციფიური იუმორი ათან ამ ფილმში და ზოგადად ჩვენში. როგორ მოახერხეთ ამ ყველაფრის ადაპტირება და აი თქვათ იმ თუნდაც რაღაცა სპეციფიური სპეციალური იუმორით, რაღაცა იტალიელებსაც რომ მიაწვდინო ეს ყველაფერი როგორია და ეს არის თქვათ ქართული ამ შემთხვევაში. აი ამ ყველაფრის ადაპტირება როგორ შეძლეთ? თან ზუსტად არ ითარგმნება ზოგადად. არა ხო, სიტყვასიტყვით ვერ გათარგმნი უბრალოდ, ხო? ფილმი თარგმნეს ფლორენციის უნივერსიტეტის სტუდენტმა ქეთა სორდინი ჯაფარიძემ და ნეაპოლში მცხოვრებმა მედიატორმა და თარჯიმანმა მაკა ხაჩაშვილმა და შემდეგ ამ თარგმანის გაიტალიურება, ადაპტირება იტალიურ ენასთან მოხდა ჯაკომ ანტონის მიერ. ძალიან ბეცადეთ, რომ მიგვიახლოვებინა ორიგინალთან. როგორც თქვენ აღნიშნეთ, არ არის ისე სუსტად, რომ პასუხობდეს ის ტერმინები, არის მაგალითად დაშლიგინებ, შევერკინოთ. მაგრამ ძალიან ბევრი კონსულტაცია გავიარეთ ამ თემასთან დაკავშირებით და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შევინარჩუნეთ ის მუხტი, რაც ქართულ ვერსიას მოაქვს. ეს როდესაც ეს იდეა შეიქმნა, მხოლოდ იდეას სჭირდებოდა ბუნებრივია მხარდაჭერა და მივმართე საგარეო საქმეთა სამინისტროს დიასპორის დეპარტამენტს, აქვს ხოლმე ასეთი კონკურსია დიასპორული ინიციატივები. მოკლედ ჩემს ქართველ კოლეგასთან, ნატა სულავასთან ერთად შევიმუშავეთ პროექტის სახე, მივეცით იდეა
ფანტაზიას და შევიტანეთ ამ კონკურსზე და რატომაც დარწმუნებული ვიყავი მჯერო და ძალიან იმდენად მქონდა გათავისებული და იმდენად დეტალებში ყველაფერი წარმოდგენილი რომ ეტყობეს ენთუზიაზმი კომისიასაც გადავდე და შემდეგ უკვე მივმართეთ ეროვნულ კინოცენტრს კონკურსში გამარჯვა პროექტმა მივმართეთ ეროვნულ კინოცენტრს გქონდა ასევე ბადურ წულაძის დისკალბატონ ლედის თანხმობა რომ ქონოდა ჩვენების უფლება გახმოვანებით და ჩვენების უფლება რომ მოკლედ აი ესე ერთობლივად მიეცა სრულყოფილი საქმე ფილმს რომელსაც და მაყურებელი 9 მაისი ხილავს. საკმაოდ ბევრი ეტაპი იყო იმისთვის გასავლელად რომ საბოლოოდ ამ ყველაფერს ასეთი სახე მიცემოდა და ასეთი ფორმა. და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის. აი ერთია რომ საკმაოდ რთული იქნებოდა თარგმნა, მაგრამ მეორეა როგორ შეარჩიეთ გამხმოვანებლები და ვინ არიან ეს ადამიანები? და რა აზრის არიან ფილმზე საერთოდ? როდესაც იდეა წამოვიდა პარალელურად ამის პარალელურად შეიძლება შთაგონების წყაროც ერთ-ერთი ჩემი კოლეგა წופილიყო ანუ როდესაც იდეა წამოვიდა მაშინა პარალელურად ვიფიქრე რომ ამ ყველაფერში და ჩამერთო ჩემი ნეაპოლელი კოლეგები და ესეც არის ფილმს ძირითადად ახმოვანებენ ნეაპოლელი სპორტული ჟურნალისტები შთაგონების წყარო ვახსენე წეღან და ერთ-ერთი არის ადრიანო პასტორე ნეაპოლელი სპორტული ჟურნალისტი და კომენტატორი ხუჭა ყარაცხელიას ერთ-ერთი გოლის შემდეგ მიგზავნის ხმოვან შეტყობინებას სადაც ძალიან ხმამაღლა ემოციურად ამბობს რომ ქართველი არის სინათლე მომეცით საქართველოს მოქალაქეობა და ეს რომელი გოლის მერე იყო მოარ გახსოვს ნინო შემთხვევით მე მგონი ატალანტასთან გატანილი აი იმ საოცრების მერე ესე იგი ხო სუასტები ეს გოლი იყო დიახ და მომეც დასახელდა წლის საუკეთესო გოლათან სერიაში დიახ სეზონის საუკეთესო გოლი გახდა დასახელდა და აი ადრიანოს ხმა იმდენად წააგავდა ჩხაიძის ხმას ხუსკივაძის როლს ვიტარებს ხუსკივაძის ასრულებს რომ ის უნდა ყოფილიყო აუცილებლად ხუსკივაძის ხმა შემდეგ იპოლიტეს ხმაზე ცოტა ბევრი ვიფიქრე იმიტომ რომ ძალიან პასუხისგებლო საკმაოდ საპასუხისგებლო მისია დაეკისრა როგორც ჩანს და შემდეგ უკვე ნახან რაღაცა ნაწილი გახმოვანებული ვერსიის გაოცება ვერ დავალეს როგორ ზუსტად იყო შერჩეული ეს არის ვალტერ დიმარტო ის ნაპოლის ნეაპოლის მთავარი რადიოს დირექტორი ეს სპორტული ჟურნალისტია და ვალტერი ახმოვანებს ჩვენს უსაყვარლეს იპოლიტეს ხომ არ გაუჭირდათ დიახში ყავს ფილმში ყავს და ძალიან დიდი მადლობა მინდა მას გადავუხადო იმიტომ რომ არ აღმოჩნდა მარტივი მისი დათანხმება ლუკა ჩიქოვანი რომელიც ახმოვანებს ხოდელიძეს იტალიაში მოხვედრა ქართველი მსახიობი და მომღერალი. ვა, აი როგორ საინტერესო ქართველი იტალიურად ახმოვანებს ქართულ ფილმს. ძალიან საინტერესო. ლუკა რაჩეულებრივად საუბრობს იტალიურად, ბავშვობიდან აქლისრდება და ასე ვთქვათ აქცენტოთ, როგორც მშობლიურს ისე ფლობს იტალიურად. ძალიან საინტერესოა. თვითონ იტალიელებს ხომ არ გაუჭირდათ ქართული გვარების წარმოთქმა? ძალიან, ყველაზე მეტად ამაზე ვიწვალეთ და არის გერები, რომლებსაც ვერ გამოთქვამენ უბრალოდ. უბრალოდ ვერ გამოთქვამენ და შევეგუეთ ამაზეც. ნახან იტალიური ვერსია იყოს იტალიური გამოთქმით ქართული გვარები, იმიტომ რომ წარმოუდგენელია. ხო, ხვედელიძეც გაუჭირდებოდათ. ზოგადად, აი, რა იციან იტალიელებმა საქართველოს შესახებ, ქართული კულტურის შესახებ? რომ მოგვიყვეთ თქვენ იტალიაში მოღვაწეობთ ქართულში. Да, 12 წელია უკვე იტალიაში ცხოვრობ და ძალიან არის რეალობა შეცვლილი აი ამ პერიოდის განმავლობაში. ძალიან ინფორმაციის სიმცირე და ნაკლებობა იყო ჯერ კიდევ 12 წლის წინ, როდესაც მე ჩამოვედი იტალიაში, ფაქტობრივად არაფერი არ იცოდნენ. ძალიან იშვიათად ვინმე თუ კონდა ისტორია ნასწავლი უნივერსიტეტში განათლება მიღებული ამ კუთხით, სოფიო ისტორიის კუთხით, შეიძლება ასეთ ადამიანებს ძირითადად სტალინთან ასოცირდებოდით მაინც და შევარდნაძე იცოდნენ, კალაძე იცოდნენ ხოლმე. მე ტოსკანაში ვარ და აქ ლევან ჭედლიძე თამაშობდა და ლევან ჭედლი. კი, აი ეს ერთი პალერმო იმპოლი, კი ბატონო. დიახ. დიახ. და აი ამ პერიოდში
განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ეს ფიქრობ ემიგრანტების დამსახურებაც არის, იმიტომ რომ არ არის მხოლოდ ესე ნათქვამი, რომ ქვეყნის გარეთშენი, საზღვარ გარეთშენი ქვეყნის სახე ხარ და ელჩი ხარ, ძალიან დიდი მისია აკისრიათ და შეიძლება გაუძლიერებლადათ ქართველ ემიგრანტებს და ძალიან არის ცნობადობა გაზრდილი საქართველოს და ქართული კულტურის მიმართ და ეს პროექტიც სწორედ ამას ემსახურება, ცნობიერების ამახსნა ქართული კულტურის და ჩვენი კინემატოგრაფიის და მათ შორის სპორტის მიმართაც, იმიტომ რომ ყველა თემაზე საუბრის საშუალებას იძლევა, უნივერსალური ფილმია. ნამდვილად. და აი პრემიერას რომ დავუბრუნდეთ, სულ ცოტა დრო რჩება, პრემიერამდე 9 მაისს არის, როგორც გვაქვს ინფორმაცია, ფილმის იტალიური ვერსიის ჩვენების და აი როგორია სამზადისი და რა მოლოდინები გაქვთ თქვენ? სამზადისი არის ძალიან ემოციური, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დეტალია გაკეთებული. ასე ვთქვათ, ქართულ იტალიურ რეალობას ერთმანეთთან უწევს შეგუება და ეს მარტივი არ არის, იმიტომ რომ მათ სხვა ტემპები აქვთ, ასე ვთქვათ, დროში აღქმა და სივრცეში ჩვენ სხვა და მაგრამ ვცდილობთ მაინც რომ რაღაცნაირად იდეალურთან მიახლოებული მაინც იყოს. ნინო, ტემპერამენტზე რას ამბობთ, თვითონ ანუ ზოგადად ხო არის ეს გამოთქმა და ალბათ მართლაც გავართ ხო ჩვენ და იტალიელები ტემპერამენტით და ესპანელებიც მათ შორის, მაგრამ აი თვითონ რა აზრის არიან ამაზე, ქართულ ტემპერამენტზე რამე მსგავსება ხო არ დაიჭირეს იტალიურთან? როგორც წეღან გითხარით, მე ტოსკანაში ვცხოვრობ და სულ ამბობ, რომ იტალიაში არსებობს ორი იტალია, თქო, სამხრეთი და ჩრდილოეთ იტალია. ქართველებს გუგვანან განსაკუთრებით სამხრეთ იტალიელები, ნეაპოლელები მათ შორის და ამას თვითონაც აღნიშნავენ, რომ საკმაოდ ერთნაირი ტემპერამენტის, თუნდაც საკუთარი კულტურის მიმართ ზოგჯერ მოჭარბებული სიყვარული და ამის გამოხატვა, ემოციები, ოჯახის მიმართ ამოქმედება, ამას ნეაპოლელებიც აღიარებენ, კი. აგრეთვე ფლორენციისგან, ტოსკანისგან, თუნდაც ლომბარდიისგან, მილანისგან განსხვავებით, აქეთ უფრო ერთ ევროპული იტალიელები. აბებული ცოტა კარჩაკეტილი სამხრეთ იტალიისგან განსხვავებით. დიახ. ნინო, საინტერესოა ფეოლას ჩვენება გარდა ნეაპოლის კინოთეატრისა, ხო არ იგეგმება იტალიის მასშტაბით სხვადასხვა ქალაქში? ძალიან დიდი სურვილია. ჯერჯერობით მხოლოდ ერთხელ ჩვენების უფლება გვაქვს, მაგრამ ვფიქრობ მხოლოდ ნეაპოლით არ უნდა შემოვიფარდოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომაა ჩადებული ამ პროექტში. ვფიქრობ, უნდა კონდეს გაგრძელება ამას და ძალიან დიდი მოთხოვნაა სხვა შორის დიდი ქალაქებიდან, რომ ჩავიტანოთ იქაც ფილმი. თან მიმდინარეობს ქართველის გამო მილანის იმსახურებს ამ ფილმის ჩვენებაზე. იმენად მოიმატა ჩვენი ქართველი ფეხბურთელების რაოდენობა იტალიურ ჩემპიონატში, რომ სხვა თავაზობით უკვე ტურინის მათ შორის კი ბატონო საბასაზონოვი და ასე შემდეგ, კი. როდესაც გავიგეთ საქართველოში ამ არაჩვეულებრივი იდეის შესახებ, რაღაც ყოველას ერთსულოვნად დიდი სიხარული ქონდა, როდესაც რა ვიცი, ფილმი ფეოლა მართლა საკულტო ფილმია და ქართული კინოკომედიის კლასიკა გაჟღერდებოდა იტალიურად და სხვათაშორის გასულ კვირას თუ გახსოვთ და როგორ არ გეცოდინებათ, პატარა როლის შემსრულებელი გოგონა აივანზე ბესიკის დაიკო ფილმიდან ფეოლა იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ეს გახლავთ იპოლიტე ხუჩიას უმცროსი შვილიშვილი ნუკრი გაბუნია, რომელსაც ძალიან დიდი მოლოდინები აქვს და ძალიან გულშემატკივრობს ამ ფილმის იტალიაში იტალიური ვერსიის პრემიერას და მის ხმას არაჩვეულებრივი ალი შეპერნა ახმოვანებს. დიახ, ეხლა სხვათაშორის დაინტერესდა განა რა როლი მაქვს, მაგრამ ნეტა ვინახმოვანებს ჩემ ერთი ციტა. ერთ-ერთი სპორტული ჟურნალისტის ვინჩენცო რომელიც ასევე პროფესიონალი გამხმოვანებელია, საოცრად გამხმოვანებს, მას აქვს ამურის როლი და ჩემი საყვარლესი, რა მხოლოდ მნიშვნელობა აქვს თურმე ხმას. მე აქამდე არ დაახლოებული, მაგრამ ჩემი პირველი პროექტია მსგავსი და ვინჩენცოს აღმოაჩნდა, ძალიან შემიყვარდა ეს პერსონაჟი და სწორედ აი
ვინჩენცოს ქალიშვილია ალიჩე უსაყვარლესი გოგო. გამხდებათ გავაცნოთ ერთმანეთს. ძალიან საინტერესოა ნამდვილად და მადლობა კიდევ ერთხელ. ნინა, იცით რა მაინტერესებს? სამომავლოდ აი სხვა ფილმების, მათ შორის ფეხბურთზე გადაღებული ფილმების იტალიურად გახმოვანება ხომ არ იგეგმება, იმიტომ რომ ფეოლას გარდა მაგალითად არაჩვეულებრივი ასევე გუგული მგელაძის, მაგალითად ბურთი და მოედანი, თუნდაც ნანა მჭედლიძის საოცარი ფილმი პირველი მერცხალი და ასე შემდეგ. აი ეს ხაზი ხომ არ გაგრძელდება ქართული ფილმების იტალიურად აჟღერების? დიახეს იდი არის, მე ძალიან დიდი სიამოვნე მიუხედავად ტიტანური შრომისა, ეს ყველა ძალიან რთულია გადმოსცე რამხელა შრომა ყოფილა. დიახ. ვამბობ, რომ არ ვიცი შევეჭიდებოდი თუ არა, თავიდან რომ ცოდნოდა ეს ყველაფერი თქო, მაგრამ ალბათ კი ამას გავაკეთებდი, იმიტომ რომ შედეგი არის მართლა საოცარი და კიდევ წინ გველოდება შედეგი და ეს იდეა იყო. არის, მაგრამ მოგეხსენებათ აუცილებელი ასევე ფინანსური მხარდაჭერა. დიახ, იმიტომ რომ გარკვეულ თანხებს უკავშირდება ეს ყველაფერი, მიუხედავად რომ უცხო ქვეყანაში ხდება. და ეს ამის გარეშე იდეა იქნება მხარდაჭერა. დიახ. ნინო, როგორც შენი ერთ-ერთი პოსტიდან გავიგეთ რადრე, ყავს მეუღლე, რომელიც ფიორენტინას გულში მატკივარია ამ შემთხვევაში და იქ გეწერა რომ ნაპოლის თამაშებზე ცოტა ისე, მაგრამ ჩემი ხათრითო მაინც კომაგოს და ახლა როგორ არის ეს ვითარება? ხო არ გამოუკეთა ცოტა? ბოლომდე დაყარა ფარხმალი. ხო. შეგო, წაგებული ბრძოლაა და შეგო უბრალოდ. აჰა. ფანტაზიის ეს ვერსია ნაწილობრივ გაკეთებული, ძალიან გაიხარდა ამ ფილმში არის ფიორენტინასთან შეხვედრა კიევის დინამოსთან. დიახ, დიახ. ეს დოკუმენტური კადრებია, დიახ. გაუხარდა ძალიან ალბათ, ხო? ძალიან გაიხარდა, ეს ძველი მოთამაჩეები იცნობა. ნი ნა ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში კიდევ ერთხელ ამ არაჩვეულებრივი იდეისთვის და ამ ყველაფრის ხორცშესხმისთვის და ნამდვილად საკმაოდ რთული იქნებოდა ერთი შეხედვით შეიძლება მარტივია ვსაუბრობთ ფილმზე და ამ ფილმის იტალიურად აჟღერებაზე, მაგრამ რამდენი ეტაპი და რამდენი სირთულე იქნებოდა იმისთვის რომ ის ყველაფერი ფილმს შინაარსი არ დაეკარგოს რაც თავარია და ზუსტად იქნას იტალიელ მაყურებლამდე მიტანილი. მადლობა ნინა, დიდი ქართული საქმე ნამდვილად და მადლობა ნინა კიდევ ერთხელ. ეს ნამდვილად ქართული სპორტისა და კულტურის პოპულარიზაციისთვის კიდევ ერთი წინ გადადგმული დიდი ნაბიჯია და მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისთვის და ამ საქმიანობისთვის. გულშემატკივრობთ საქართველოსთან მთელი გული. დაუცილებლად, დაბარა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, დაინტერესებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე წარმატებებს გისურვებთ.